ნიჭიერი ისევ ეთერშია და ოპერის წინ კვლავ ბევრი ხალხი უცდის თავის შანსს ნიჭიერში. დღეს ბოლო დღეა და ალბათ ყველას უნდა რომ ეს შანსი გამოიყენოს. ეს ადამიანი უჩა ჯოხარიძეა კახეთიდან. სიმღერებს თავად წერს და ასრულებს კიდეც. უკრავ, მღერი ვარ, ვწერ სიმღერებს და ასე შემდეგ. თქვენივე სიმღერას? რა თქმა უნდა. რა სიმღერაა ეს, რაზეა სიმღერა? ეს სიმღერა არის სიყვარულზე, რა თქმა უნდა. რა შინაარსის არის ეს სიმღერა? ნუ მიყვარდა ერთი გოგო, ხო? რომელსაც ერქვა ლალი, აუცილებლად, აბა ეხლა. შენთვის მღერი ხოლმე თუ ფართო პუბლიკაზე მღერი ამას? ფართო პუბლიკაზე არ მიმღერია, მაგრამ მიმღერია ერთი 15-20 კაცი რო არის. კარგი, რითია გამორჩეული ეს სიმღერა? ამ სიმღერაში არის, რა ვიცი, უძმაწური სიტყვებია, ნახსენები. აა, თუმცა უძმაწური სიმღერა შენი დაწერილი. რა თქმა უნდა. მშვიდად, აუღელობად. აბა შენ მეტი, მეტი. გამარჯობათ. გამარჯობათ. გაგვაცანეთ თუ შეიძლება. ვარ უჩა ჯოხარიძე. საიდან მოხვედით? ახმეტის რაიონიდან ვარ, კახეთიდან. ძალიან კარგი. უკრავ გიტარაზე, ვწერ სიმღერებს. რა ვიცი. ანუ დღეს თქვენს მიერ დაწერილი სიმღერა უნდა შემოგვთავაზოთ. ჩემს მიერ დაწერილ სიმღერას შეგისრულებთ. რაზეა სიმღერა? ლალიზე. ლალი ვინ არის? ლალი არის გოგო იყო, უფრო სწორედ, რომელთანაც მქონდა რომანი. სააშკარაოზე გამოიტანა გენაცვალე ყველაფერი. დაკარგული სიყვარულია? რა თქმა უნდა. და ლალი მიცის ეს ამბავი? ლალიმ არ იცის. დღეს უნდა გაიგოს. ნუ ბევრი ლალი იყო და ეხლა რომელი ლალი იქნება? მე მგონი ყვეყლოჩინობთ. კაცს არ უხდება ესე ყვეყლოჩინობა, თან ოპერის სცენიდან. არა, კომპლექსს ვიხსნი პროსტა. რის კომპლექსს? აი ამდენი ხალხის წინაშე პირველად ვარ გამოსული და მითომ. გაიხარეთ. აბა აპლოდისმენტები გაგამხნევებთ და აბა თქვენიც. როცა გეტყვი ე, მაშინ დაიწყე. როცა გეტყვი ი, ლა, ლი. ლალი. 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 ასე რატომ მომანატრე თავი? ქამან ქამან ლალი. ლალი. ყველაფერი არის შენი ბრალი. ქამან ქამან ლალი. ლალი. რა ლამაზად გაქვს მაგ ტუშთან ხალი. ქამან ქამან ლალი. ლალი. მე ხარ მოგაწონე თავი. მანატრე თავი. შაიკიდან ერთმა გოგომ იგაიფა ჩემზე და თავისი საქციელით მომშალე ნერვებზე. მე უთხარი ახლავე, მე მთხვიე ხელზე, თუ გინდა რომ მე კაიფი არ დაგადგეს ყელზე. უთუო ჩემი ნახვა აჯობებდა ველზე, ნაზად მოგეფერებოდი გამოყვანილ წელზე. აი უკვე რა ხანია მე ვოცნებობ შენზე, გასწავლიდი ჯირითობას გაჭენებულ ცხენზე. ლალი. და ასე შემდეგ. უჩა. მე რო ლალი ვიყო არ დაგიბრუნდებოდით, ოღონდ მართლა. თან რამოდენიმე ლალი. მე მივხვდი რატო გაიქცა ყველა ლალი. თავიდან უმღერეთ ლალიო, ასე რატომ მომანატრე თავიო, შენ ხარ ჩემი ნატრის თვალიო, ქამონ ქამონო და რა ვიცი. მე გულახდილად შემიძლია ვთქვა, რომ ეს იყო საშინელება. მადლობ. მაპატიეთ, მაგრამ ეს არ არის ის სიმღერა, რომელიც ვთქვათ, აქ თუნდაც ოპერის სცენაზე და რამე კონკურსში უნდა იყოს შესრულებული. შეიძლება ეს მეგობრების წრეში ძალიან სახალისო იყოს, მაგრამ საკონკურსოდ კი არა და მე მგონი სცენაზეც ცოტა ისეთია. თუ რამე იუმორისტულ გადაცემაში არ არის მუსიკალურად, რა ვიცი, ნიკა შეაფასე შენ თუ გინდა. თქვი ნიკა. მე ვფიქრობ, აზრი აღარ აქვს უკვე მუსიკაზე ლაპარაკს. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ საბოლოო შედეგი. და მე ვამბობ არას. მეც არას ვამბობ. მე ჩემ ხალხს წავიშლი და ვიტყვი არას. აი შთაბეჭდილებას უწამიხდა. ჩემზე? ჩემზე. ჩემზე. ჩემზე ალბათ დიდი არ გექნებოდათ მაინც. ერთი ჩვენ ვკითხავ, ჩვენ არ დაბეჭდილება დაგვრჩა. ჟიურის ლალიზე სიმღერა არ მოეწონა. თავად ლალის არ ვიცით მოეწონა თუ არა, მაგრამ ასეა თუ ისე, უჩა შემდეგ ტურში ვერ გადავიდა.